ხანის აკადემიაზე, როცა რაიმე პრობლემა აკოდში და რამე შეცდომა, owners ტიპი გამოჩნდება ხოლმე და გვეუბნება, რომ აი შეცდომა გვაქვს ესა და ეს. მაგრამ ეს ძირითადად ხდება სერიოზული შეცდომებისას, როცა კოდი უბრალოდ ვერ იმუშავებს. მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ბრაუზერი ცდილობს, რომ რაც შეიძლება მეტად მოქცეს საშუალება, რომ შენი კოდი გაეშვას. ანუ პატარა შეცდომები, რაღაც უზუსტობები შეიძლება გაპატიოს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ცდილობს, რომ იმუშაოს მაინც. და ამ შემთხვევაში შეიძლება რაღაც შეცდომა გაიპაროს და ამისთვის სასურველი არის დამატებით შევამოწმოთ ჩვენი HTML. ამისთვის შეგვიძლია შევიდეთ W3 validator-ზე, ანუ რეალურად ვებგვერდის მისამართ შედათ validator.w3.org და გვაქვს რამდენიმე ვარიანტი. ერთი ვარიანტი არის შეგვიძლია URL მისამართ შევიყვანოთ, ან ავტორთან ფაილი, ან პირდაპირ შევიყვანოთ კოდი და შევამოწმოთ ეს კოდი რამდენად სწორია. და მოდი ამჯერად ჩვენ ეს გავაკეთოთ. ავიღოთ რომელიღაცა კოდი, ჩვენი HTML-ის კოდი და ჩავაკოპიროთ პირდაპირ აქ და გავაკეთოთ check. Check-ს როცა ვიზამთ, ეს ვებგვერდი დაგვიბრუნებს შედეგს. ამ შემთხვევაში, აი successfully checked თუ გვეუბნება, შეუძლებელია და HTML5-ია და ყველაფერი არის კარგად. რაღაც გაფრთხილება შეიძლება მოგვცა, მაგრამ კოდი მუშაობს და პრობლემები არ აქვს. ახლა მოდი ვნახოთ სხვა შემთხვევა. ანუ ნახოთ ისეთ შემთხვევა, როცა გვაქვს რაღაცა პრობლემა, რაც თვითონ ხანის აკადემიის გვერდზე არ გამოჩნდა და ყველაფერი გაეშვა. ამოწმებთ და აი წითლად გვიწერა, რომ ერორი არის. ერთი ერორი გვაქვს და ორი warning-ი. ერორი არის შემდეგი. An image element must have an alt attribute. ეს არის საკმაოდ კლასიკური შეცდომა, როცა alt attribute შეიძლება დაგვავიწყდეს, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ სურათს, როცა ჩვენს კოდს უყურებთ და ჩვენი კოდი როგორ აისახება ვებგვერდზე, მაგრამ შეიძლება სხვა მომხმარებელი ამას ვერ ხედავდეს. ამისთვის ჭირდება რომ დავამატოთ უბრალოდ alt attribute, რაც არის თქვა რაღაცა. აღწერა რა photo of Tim Berners Lee next to computer. მარტივად. და მორჩა გათავდა, ეხლა თუ აი მას ჩავაკოპირებ, აი აქ თუ გავითვალისწინებ უკვე ამ კოდში მაგასაც და revalidate-ს მივცემ, აი დამიწერა რომ ყველაფერი არის წესრიგში და ვალიდური HTML-ია. როცა კი საშუალება გაქვთ, სასურველი არის რომ შეამოწმოთ თქვენი ვებგვერდის HTML-ი და ნახოთ რომ ყველაფერი წესრიგშია, იმიტომ რომ უფრო დარწმუნებული იქნებით იმაში რომ მართლაც ყველაფერი კარგად არის. ზოგჯერ ბრაუზერი არ მოგცემს იმის საშუალებას რომ რაღაცა ხარვეზები დაინახო.